ქალაქ ფოთში აფხაზეთიდან დევნილი მოზარდებისთვის სამხატვრო მასტერკლასი ჩატარდა. პროექტის მონაწილეებმა მხატვარ ხუტა კვარაცხელიასთან ერთად ფერწერულ ნამუშევრებზე იმუშავეს. მიუხედავად იმისა, რომ თემა თავისუფალი იყო, ნორჩმა მხატვრებმა ორიგინალური ხედვით განსხვავებული ფერადი ნამუშევრები შექმნეს, რომელიც აფხაზეთს დაუკავშირეს. ნახატები წლის ბოლოს ტრადიციულად კალენდრის სახით დაიბეჭდება. პროექტი აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს ინიციატივით ხორციელდება, რომლის მიზანია აფხაზეთის თემის გააქტიურება და სამშვიდობო პროცესებში დროებით დევნილი ახალგაზრდების ჩართულობა. თუ კიდევ ჩატარდება ასეთი ბევრი ღონისძიებები, ჩვენ ბავშვებს რაღაცა სტიმული მიეცეთ ცხოვრების და იმედი მოგვეცემა ჩვენ თვითონ აფხაზეთში დაბრუნების. აფხაზეთში რა გვახასიათებდა? მთა, ზღვა, მდინარე და პალმები. ეს არის სილამაზე. სილამაზე აფხაზეთის და აი ეს ჩაუნერგე ამატარა ბავშვებს და მომავალში მე მგონი კიდევ უკეთესად დახატავენ. დავხატე აფხაზეთის პატარა სიუჟეტი. გამოვიყენე გაზაფხულის მთები, ასე ვთქვათ, სხვა, ნავი, რადგან გამოჩენილი იყო უფრო და რაღაც უბრალო არ ყოფილიყო და ნაპირი გამოვკვეთ. ასევე გამოვიყენე ცაზე უფრო ღია ფერები, რომ მთები უფრო გამოჩენილი იყო და ნახატი ლამაზად ყოფილიყო. გვინდა რომ ყველაფერი თავიდან იყოს ბედნიერად და მრავალფეროვნად საქართველოში. უფრო ღია ფერებს ვიყენებ და გადავწყვიტე ეს დამახატა, რადგან მრავალფეროვანი ყოფილიყო როგორც აფხაზეთი.